რა თქმა უნდა მქონია და მე არ მეგულება ადამიანი, ვისაც ერთხელ მაინც არ ქონია ტოქსიკურ ადამიანთან შეხება. იკარგება რაღაცა სიხარულის შეგრძნება, ის ადგურებს უფრო მეტი სევდა, ფსიქოლოგიური, მორალური ზეწოლა, ფიზიკური შესაძლებელია. ერთ-ერთი ტოქსიკური ურთიერთობა ჩემი აღმოჩნდა, რომ ეს ადამიანი გამოსწორდება, ეს ადამიანი არ იქნება ესეთი ტოქსიკური ვამპირი და ასე შემდეგ. შეიძლება ამ პიროვნებას თვითონ აქვს რაღაცა პრობლემები, ბავშვობიდან მოყოლებული აღზრდის დეფიციტი, ხასიათში რაღაცა დეფექტები და ფიქრობ, რომ მოდი გამოვასწორებ, მაგრამ ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ უფრო მეტი ენერგია იხარჯება ამ ადამიანის გამოსწორებაში და საბოლოოდ ადამიანმა თვითონ უნდა გამოასწოროს თავი. უცებ საკუთარ თავში აღარა ვარ ისეთი დარწმუნებული, რაღაცა პრობლემა არის ჩემში. ის ადამიანი ისე იქცევა შენს მიმართ, რომ შენ გრძნობ, რომ შენშია პრობლემა და არა იმასში და აი ეს სიგნალები საერთოდ ძალიან ეს არის საყურადღებო სიგნალებია. პირველი ქონის შემთხვევაში 6 თვე დამჭედა, რომ მოვსულიყავი აზე, რომ ტოქსიკურ ურთიერთობაში ვიმყოფები და მე აღარა ვარ. მაგრამ კიდე უფრო უარესია, როდესაც მშობელი არის ტოქსიკური და აქ უკვე ვერაფერს ვიცავ. ჩვენ იმისთვის გვაქვს ინტუიცია და საცეცები და გამოცდილება, რომ მივხვდეთ, რომ ეს არის ტოქსიკური ადამიანი და მე ამასთან ურთიერთობას არ დავიწყებ. ტოქსიკური ურთიერთობები, ეს არის ორი მინდას კონფლიქტი, როდესაც ერთი ადამიანი ვერ აღიქვამს მეორე ადამიანის საჭიროებებს, მის მოთხოვნილებებს, მას ვერ ხედავს მეორეს. როდესაც ერთი ადამიანის მიერ მეორე ადამიანი არის დაკნინებული, უგულებელყოფილი, ბუნებრივია ეს აისახება იმ ადამიანის თვითშეფასებაზე, იმიტომ რომ ესე იგი არ ვარ საკმარისად კარგი. როდესაც ტოქსიკურ ურთიერთობაში იმყოფება ადამიანი, ხშირად მას აქვს სომატური ჩივილები, ეწყება შუათვითი აშლილობები, შიშები, მარტოობის დაუძლეველი შიში, იმიტომ რომ ის მარტო არის ამ ურთიერთობაში, მას ვერ ხედავენ. თუ მე ვკარგავ საკუთარი თავის განცდას და მე ამ ურთიერთობაში ვარ დაკნინებული, მაშინ ეს სიყვარული არ არის, უფრო თანადამოკიდებულება არის, ანუ მე ვარ შენზე დამოკიდებული რაღაცით. შესაბამისად მეწყება თვითშეფასების დაქვეითება და სხვა სახის პრობლემები, იმიტომ რომ მე არ ვარ სრულფასოვანი. ტოქსიკური ურთიერთობები გვაგრძნობინებს თავს მარტოობაში და ხშირად ეს მარტოობა დაუძლეველია, იმიტომ რომ ვერ გხედავენ, განცდა გვაქვს, რომ ვერ გხედავენ, ვერ გვამჩნევენ. შესაძლოა ამან გამოიწვიოს თვითი აშლილობები, პანიკური შეტევები, დეპრესიული ფონი ცხოვრებაში და თვითშეფასების დაქვეითება, თითქოს მე საკმარისად კარგი არ ვარ და ამიტომ არ გამომდის. მუდმივად მაქვს დანაშაულის გრძნობა, რომ რაღაცას ისე ვერ ვაკეთებ, როგორც საჭიროა. არ იცხოვრო საკუთარი თავის წინააღმდეგ, რაც არ უნდა რთული იყოს ეს. და რომ მოусმინოთ საკუთარ თავს, საკუთარ გრძნობებს, საკუთარ ემოციებს მივენდოთ და ასე ვთქვათ, ვიცხოვროთ ისე, როგორც ჩვენთვის იქნება სასიამოვნო და კომფორტული და არა საზოგადოებისთვის.